აჰა, ეს ფული. 12000 ლარი არის აქ, რომ ასესხე გაძლევ უკანა. რა არის, რა უცნაური კაცი ხარ, კაცო. დილას არ მესესხე? რა დილას გესესხე, ბიჭო? 15000 კაცო. რა 15000, ძუძუ? შენ რა შვილო, შიგნაკრავი ხო არა ხარ? ლაშამა დამირეკა რომ ტახისა სჭირდება 15000-ო სასწრაფოთაო და გადმოუგზავნე ის. მე წაუღებო. ეხლა იმასა ერიდება და ვერ დაგირეკაო. მე ხო არ დაგირეკამდე რა აბა. ვინ ლაშამა, ძუძუ, ვინ ლაშამა? აი, ლაშა. ლაშა, შენი დაბადების საათი მომტყნა ლაშა. მოხდა რამე? არაფერი, გამომართვი, აი ეს ფული გამომართვი და თუ დაგირეკა ლაშამა. ფული არ მასესხო იცოდე, გაიგე? ო, კარგიო. ჩემი ვალი გაქვს კიდე 15000, ხო იცი? ვიცი, ხო, ვიცი და ნეტა მეტი მქონდეს, იმიტომ რომ შტერი ვარ, შტერი, გაიგე, შტერი ვარ, ტახი კი არა. ღირსი ვარ ყველაფრისა. წავალ ეხლა მე და ვიყიდი წაბლსა.